Ojahuri Kerisa da am Jangiani Rumeli sitposulma lesanatreli gauhtebat. Sopel Okamshi Martohela dedastan ertad mtshorebi es patarebi sakhkaris gareshe im valis gamodarchebian, romelic mshobelma mative ketildgeobistvis gasuli tslis gazapkhulze aigo. Valis sanatsvlot sakhlis dakarguis riskze Nino Chitashvili im ukiduresi sigharibis gamo tsavida, romlis ghvarzets didi khania imqopeba. Ora 60 larit rtulia ekha samishvilis rchena. Es garaqotileba tvebis manzilze mifikrobdi da bolos gadavtsqutmet kirats ari aris tsavali. Internetul მოძებნილი კომპანიები dan რომლებიც ხალხ საზღვარგარეთ დასაქმებას თავაზობდა, ნინომ ყველაზე ხანგრძლივი ვებ ისტორიის მქონე შეარჩია. Ამ კომპანიაში ვიზიტისა და მის დირექტორთან პირადად გასაუბრების შემდეგ არჩევანის ისტორიაში საბოლოო დარწმუნდა. Ისეთი საუბარი ქონა რომ დავწმული რომ ეს კაცი ნამდვილად ღვთისმიერი ადამიანია და არ გამწირავდა. Cartul americului საერთაშორისო კომპანია Atlas და ყველა დანარჩენისგან იმით განსხვავდებოდა რომ კლიენტთან ისეთ კონტრაქტს აფორმებდა რომელიც ისრაელში ჩასულს მუშაობის უფლებას ანიჭებდა. Oficialuri samușau viza una ofiliqo da es rom movidu da ikidan me una shevsuliqavi saelchoshi tsanmedgina tuberculoze ara mak jamtelobis tsnoba ara mak shitsi ara na samartlevi Da, ce am întrebat საელჩოში am întrebat დაპირებული ვიზის სანაცვლოდ ნინომ ნასესხები 2000 ამერიკული დოლარი გადაიხადა. Უთხარი ბატონო დავით, თუ რამე თუ არსებობს ამ საქმეში, ნუ დამღუპავთ. Არაო ჯერ ჩვენი არასდროს უარი არ აყოფილავთ. Ხარეებს შორის კონტრაქტი 2016 წლის 9 ივლისს გაფორმდა. Კომპანიამ საბუთების მოსამზადებლად ორთვიანი ვადა ითხოვა და გამგზავრების ბოლო თარიღი 9 სექტემბერი დაასახელა. Მოვიდა 9 სექტემბერი, დავიწყე რეკვა, არიღებდნენ ყურმებს, დავიწყე მესიჯების წერა, ხვეწნით, მუდარით, ნუ გამწირავთ, რატო არიღებთ. Მე უკვე ძალიან გამწარდი უთხარი, რომ მე პოლიციაში მივდივარ, მინიღე და აიღო ტელეფონი. Da, mi-a nu nerulop, nino, ragața gaulba, i-o telefonia, nu sadrați, o mesadrați, avi ragațe, biravici, da? O la pericalgatari, da, mi bara. Șehve draze misuls, auxnestrom, samușau vizas, vegarmi i rebda. Tumca companii schemzvanelma, ninos Israel și gamgzaurebis, hoas schema șestavaza. Pichidan modis mutrevao, stumul statusic cea de harto, i hudebiano, ceni advocatebi, mutrevi piri, migi anto, dagasakme, tu stolul i statusat gaiketepto. Ez dapireba gasuli tslis septembris bolos gaitsa, tumca Israelshi gamgzavreba Nino Chitashvilma mkholod ama tslis ianuarshi moakherkha. Aghtkmuli mitsis sazghvari Ninos impurtslis meshoebit unda gadaekveta, romelits kompania Atlantidan gaatanes. Ეს არის პასპორტის ასლი, რო უთხარი და თუ ეს არის პასპორტის ასლი, ეხლაც მიმტკიცებს მესიჯებშიც, რომ ეს არის მოწვევა. Ქვიაო, ამითი შეხვალო უპრობლემოთო. Ფურცელმა არ გაჭრა. Ინო ქვეყანაში შეშვების ნაცვლად საემიგრაციო ციხეში გაამწესეს. Იყო საშინელი დამცირება. Არასასურველი სტუმრის სტატუსით ისრაელიდან სამშობლოში დაბრუნებულმა სამი შვილის დედამ იმ კომპანიას მიაკითხა, რომელსაც თაღლითობაში ადანაშაულებდა და თანხის უკან დაბრუნება მოითხოვა. Ხა მეუბნებარ უკან არ დაგიბრუნებო, მე მოწევა გაგიკეთე, ამ მოწევაში 1500 დოლარი გადავიხადე. Atlantas მიმართ ანალოგიური პრეტენზია აქვს მანანა ნონეშვილსაც. 2000 დოლარი სანაცვლოდ მის ძმასაც ისრაელში წაყვანასა და დასაქმებას თავაზობდნენ. Კონტრაქტის გაფორმებიდან გარკვეული დროის შემდეგ დავით ნონეშვილს ატლანტის დირექტორმა დაურეკა. Გითხრა რომ სასტრაფოდ ჩამოიტანეთ კიდე 500 დოლარი, რომ უკვე ბილეთები უნდა ავიღოთ. Და ჩემი ძმაც გაემზადა, მეც მივეცი კიდე ეს 500 დოლარი და უკვე გამგზავრების წინა დღეს ჩემი ძმა რეკავს ამ კაცთან და არიღებს ტელეფონს. არიღებს და მე მოვიდა ესეთი მესიჯი რომ ვერ მოხერხდება გამგზავრება იმიტომ რომ რაღაც არეულდარეულობა ისრაელში და არ უშვებენო აქეთანო ქართველებსო. დავით ნონეშვილი ისრაელში გასული წლის სექტემბრის ბოლოს უნდა გამგზავრებულიყო. Თუმცა ის დღემდე საქართველოშია. გადახდილი თანხა კი მისთვის არავის დაუბრუნებია. ჩვენგან მუქარისტონი თუ შენიშნეს რომ აბა ფული მოგვეცით თორემ აი ჩვენს რაღაც გზებს მივმართავთ. Ასეთ შემთხვევაში ამბობენ რომ ჩვენ არავისი და არაფრის არ გვეშინია. Სადაც კიდე
Compania Atlanta Bakeshi Mosashvili sor numerši ert-ert kerdzo binashi mdebareobs. Misi directori David Qualiashvili amtkitseps rom Atlanta partneri ebrauli companiis mshverpli tavada. Ești cu Go Israeli, aser cu aim companias. Da, ce am tăiat și rolul de trogor turistul în crin, ise samușa o viză de surulele bit u vin mai cu nen. Da, și am dat bata nu gheorli mohta asa tiragața, rom sadhat oriata stexuanicului sagvistos tasat peși, compania Gakra. Ești ebrailuri compania. David Qualiashvili mtkicebit, ebrauli kompaniistvis mas 12.000 dolari hkonda gadaritsxuli. Amis damadasturebeli sabutebi ki prokuraturashi aks tsardgenili. Angarishvaldebuli, rogorc ebrauli kompania iqo, ise chven viqavit, magram ara imiti, rogorc chven davzaraldit, kho? Es ariqo kontrakt. Rogorc davzaraldit. Rogorc adamianebi. Ho, ara. Ara, ჩვენ ma companie ma tsco da carga, ara, ჩვენ ganz avida este anhebi, ho. Ho, ma gram, adam mi-a nevida zara. Ho, da zara de mara, ჩვენ ni companie tsco tahli te biscalci agnocinda. David Qualiashvili gan martavstrom, da zara le bule biscan agebuli tanhis didi nacili, Israel și a gadarit schulida. Și s-a bămisat, ucam holod nacili sta vruneva ședzleps. Ara, israelist teritoriul este neregulat, dar și mecoana, dar s-a interesat. Mașin pulina, tu mai ai că am asta. Te poți voi vizita bilete stanha, vă rog. Este o copilă cu garantie, emisarul este și vidurga. Od hnos dat hutmati procente, e cu garantie, e sicu da manda, huti procente, e baze, e cu damo, e de buli, e sicu da manda, cam trile buli, e samistris. Directorii se zganmarte bani no Qitashvili sa da misim Tsiretlovani shvilebistvis, romlebit sul male sahkaris gareshe darchebian veraperi nugeshia. Marto Helade dam sakutari uplebebis dasatsavat, kinis kalamnebi ukve chaitsvada, kompania Atlantas mimart samartlebrivi brzola daitsqo.